გასტრონომიული ტურიზმის განვითარება TBC-სა და აჭარა ჯგუფის სინერგიით. კულინარიის სკოლა მზარეულებისა და კონდიტერების მომზადებას იწყებს. სად გაივლიან პრაქტიკულ სწავლებას დაამწყები მზარეულები და რატომ არის ბანკისთვის მნიშვნელოვანი პროფესიული განათლება. ამ თემაზე ვსაუბრობთ გადაცემის მეორე ნაწილში ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი. მოგესალმები, ჩვენს კითხვებს კი TBC ბანკის გენერალური დირექტორის მოადგილე გოგა თხელიძე და აჭარა ჯგუფის გენერალური დირექტორი ვალერი ჩეხერია უპასუხებენ. გამარჯობა და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. გამარჯობა, მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენ სტუმრები ხართ. ვალერი უკვე ბოლო ორი კვირის განმავლობაში მეორეჯერ არის ჩვენთან სტუმრად და ძალიან გვიხარია, რომ სიახლე გაქვთ, რომელიც სიახლე სხვა შორის თქვენს მიერ იქნა დაანონსებული ბიზნეს პარტნიორის 4-ში არ შემიძლია რო არ თქვა, შეგპირდით კიდევაც. სანამ შემოვოთ ხოლმე, როგორც წესი არის ხოლმე რაღაცა კითხვების გაცვლა, რომ აი ამ საკითხებზე გვინდა მსჯელობა, მაგრამ ორი სტუმრის საუბარში ვერაფრით ვერ მოახერხე დრო, რომ რაღაცა ერთ სიტყვა მაინც ჩამერთო, იმენად საინტერესო მსჯელობა მიდიოდა. პერსპექტივაზე, განვითარებაზე, როგორ იქნებოდა ბანკის ხარდაჭერა, რა გეგმები აქვს ჯგუფს და ასე შემდეგ. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ ისედაც ხშირად საუბრობთ რა პირობებით, ყველაფერი რა თქმა უნდა, აღარ დამიკონკრეტებია თქვა ბანკის საკითხები. დღეს, როდესაც ამდენად კრიზისული მდგომარეობა არის დარგში და ინდუსტრიაში შექმნილი, გულისხმობ არა მარტო საქართველოში, გლობალურად, მსოფლიოში ტურიზმის ინდუსტრია განიცდის ალბათ ერთ-ერთ ყველაზე მძიმე პერიოდს თავისი არსებობის ისტორიაში. ძალიან დამაიმედებელია, ძალიან მნიშვნელოვანია ის სტიმული და ის გადაწყვეტილება, რასაც ქვია კულინარიის სკოლა, რომელიც არის, ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯი სტუმარ მასპინძლობის აკადემიისა ის გეგმები, რაც თქვენ გაქვთ. როდის გაჩნდა ეს იდეა და ცოტა უფრო მეტად რამდენი იქნება სტუდენტი, რას ითვალისწინებთ, რამდენ ხნიანი არის პროგრამა და რატომ გადაწყვიტეთ მანდამაინც დღეს პანდემიის პირობებში რომ მსგავსი ნაბიჯი გადაგედგეთ. მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენ მაყურებელს. დავიწყო იქიდან რომ შარშან დავიწყეთ ამაზე მუშაობა, იმხიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი დეფიციტი იყო საქართველოში აქამდე იმ ადამიანების, რომლებიც არიან პროფესიონალები ჩვენ დარგში. ასე რომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მოდი ვასწავლოთ ჩვენ და ერთად ვისწავლოთ და მე დავასაქმოთ ჩვენივე სასტუმროში, იმიტომ რომ ყოველ წელს რაღაცა ახალს ხსნით და რაღაცა სიახლე გვაქვს. აქედან გამომდინარე, ამ იდეით დავიწყეთ. აკადემიის გაკეთება ცოტათი გადავწიეთ მთლიანად და დავიწყეთ პირველი კულინარიის სკოლით. კაი დრო არის სწავლისთვის, მე ვიტყოდი იმისათვის, რომ ვისწავლოთ რაღაცას და შევხვდეთ პანდემიის დამთავრებას რაღაცა ახალი განახლებული ცოდნით და დასაქმებით, შესაძლებლობით იქიდან გამომდინარე, რომ ვინც დაამთავრებს ძალიან დიდი რამდენი სტუდენტი იქნება? პირველ ეტაპზე იქნება 30 სტუდენტი. და რამდენ ხნიანია პროგრამა? 8 თვიანი არის პროგრამა. ეს მარტო თეორიულია თუ პრაქტიკული გამოცდილებაც არის და მისცემს საშუალებას თუ არა, აი თქვენსავე Excel-ში რომ მათ იმუშაონ და პრაქტიკული უნარჩვევები. რეალურად ამიტომაც დადგა, რომ ჩვენს გვიჭირს ძალიან მზარეულები, კარგი პროფესიონალი მზარეულების პოვნა საქართველოში. აქედან გამომდინარე, ზუსტად ეს იყო მიზეზი, რომ აუცილებლად ისწავლიან, აუცილებლად გავიდნენ პრაქტიკა ჩვენივე რესტორნებში, ჩვენივე სასტუმროების რესტორნებში და მე კონკრეტულად ვინ ასწავლის მსურველებს? ჩვენ ყავს სამი ყველაზე ესეთი კარგი ზარეული ვიტყოდი, იქიდან გამომდინარე, რომ ერთი არის ფრანგი, რომელიც არის ძალიან ცნობილი რესტორნების ერთ-ერთი გამხსნელი საფრანგეთში, ლონდონში, მეორე იტალიელი, რომელიც ჩვენ ქსელში მუშაობს და ქართველი მზარეული, რომელიც ჩვენი შევსარეული არის. ანუ ქართული მიმართულებაც იქნება? ქართული მიმართულება იქნება ძირითადი ბაზა და ამაზე უკვე დაშენებული ფრანგული სამზარეულო და იტალიური რასაკვირველია. გამოთქვა თუ არა სხვა სასტუმროებმა იმის სურვილი, რომ თავიანთი პერსონალის გადამზადება და კი, არის ბევრი პატარა სასტუმროები, რესტორნები, ქართული ბრენდის სასტუმროები, უფრო ვიტყოდი, რომელმაც გამოთქვეს სურვილი, რომ თავიანთი შევსარეულები გადააჭრა. აუცილებლად მოგიბრუნდებით. გოგა, იცით რა არის საინტერესო? ეხლა დღეს ისედაც საკმარისად რთული სიტუაცია არის, როგორც უკვე აღნიშნე. ბანკებიც ძალიან დიდი სიფრთხილით ეკიდებიან, სხვა შორის პროექტებზე მინდა გკითხოთ, როგორ გააგრძელებს ბანკი უკვე არსებულ და ასე ვთქვათ განხილვის პროცესში მყოფი პროექტების დაფინანსებას მიმდინარე წლის ბოლოს და მომავალი წლის განმავლობაში, მაგრამ ასეთ დროს გადაწყვეტილების მიღება სპონსორობაზე და მონაწილეობაზე, რომელიც მნიშვნელოვან ზეგავლენას ახდენს ფასზე, ხო? აქ ღირს ეს ფასი, მაგრამ რაღაც ღირებულება აქვს ამ სწავლებას, მაგრამ ფასი მცირდება, იმიტომ რომ თქვენი მონაწილეობა არის აქ. რატომ გადაწყვიტეთ? რა არის ამოსავალი პრინციპი, როდესაც ისედაც ხარჯი გაზრდილი გაქვთ და კიდე დამატებითი ასე ვთქვათ ხარჯის და სპონსორობის და ინვესტიციის მიმართულებით. ბანკების ხო. ბანკების. მადლობა მიშა მოწვევისთვის.
ვალერი მახსენა რომ ეს პროექტი დაუწყეთ გასულ წელს, ამაზე საუბარი, ეს იყო ნოემბერ-დეკემბერი და რასთან იყო ხა დაკავშირებული. როგორც აჭარა ჯგუფი, ისე ზოგადად ინდუსტრია ძალიან გაიზარდა ბოლო წლებში და გამოწვევა დღეს თუ მოთხოვნა არის ამ ინდუსტრიაზე გასული 2 წლის განმავლობაში იყო სერვისის მოწოდება და ის ადეკვატური კულინარიული პროდუქტების მიწოდება, რითაც შეიძლება საქართველოს იყოს მიმზიდველი ტურისტებისათვის. ამიტომ ეს ამ დროს დაიგეგმა და ვფიქრობთ, რომ ეხლა არის საუკეთესო პერიოდი იმისათვის, სადაც უფრო მეტი ფოკუსის გაკეთება შეუძლია ტურიზმის ბიზნესს, განვითარდეს, მოძლიერდეს, სერვისი მოაძლიეროს, რომ ისევ მზად იყოს იმ პერიოდისათვის, როდესაც ტურიზმი სათანადო ნიშნულს დაუბრუნდება. ეს იყო ჩვენი мотиваცია და ეს არ არის ერთი პროექტი, ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს პერიოდი გამოვიყენოთ ჩვენ პარტნიორებთან ერთად, რომ მაქსიმალურად მოემზადოს და ეს დრო გამოიყენოს ინდუსტრიამ. შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ პრობლემა ერთის მხრივ არის, რომ არ არის სტუმარი, ეს ნიშნავს, რომ არ არის შემოსავალი, ლიკვიდურობას აქვს პრობლემა და შემდეგ, მაგრამ იგივე პერიოდი შესაძლებელი არის, რომ სასტუმროების და საერთოდ სტუმარმასპინძლობის ბიზნესისათვის და სექტორისათვის გამოყენებული იქნეს ხარისხობრივად, ასე ვთქვათ, ხარისხში ნახტომით, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ბევრად უფრო მაღალ გადახდის უნარიანი ტურისტი იქნეს მოზიდული მას შემდეგ, რაც ეს ყველაფერი დამთავრდება. ასეთი სტრატეგიის ნამდვილად ეს არის და მოკლევადაში უყურებთ თუ გრძელვადაში ამაზე არის საუბარი. ანუ ის რაც გამოწვევა იყო 2 წლის განმავლობაში, ეხლა არის შესაძლებლობა, რომ მოძლიერდეს და როგორც ვალერი ამბობს, მოკეთ მზად კი არა, უფრო ძლიერები დახვდნენ განახლებული და რესტორნების ბიზნესი კიდე ერთხელ ჩავერთვები პანდემიის მიუხედავად რესტორნების ბიზნესი ერთ-ერთი პირველი იყო რომელიც დაუშვათ გაიხსნა და მიწოდების სერვისი არსებობდა საერთოდ არც დახურულა ძალიან ბევრი რესტორანი არ დახურულა. ხო, ანუ ეს იყო ონლაინ მიწოდება, მაგრამ ეხლა უკვე გახსნილია და გახსნილია, თუმცა ამიტომაც კულინარიის სკოლა, ამიტომ იყო პირველი გადაწყვეტილება, რომ მოდი ამითი დავიწყოთ და ეს ისეთი მიმართულება, რომელიც ყოველთვის მოთხოვნა. მომხმარებელი რამდენად არის? აი ხა გახსნილ რეალურ რესტორანში რამდენად რამდენად დადის და არის თუ არა შემცირება პანდემიამდე პერიოდთან დაკავშირებით. დასაკვირველი ძალიან დიდი შემცირება. ხო, ანუ თუ კი ჩვენ მაღალი დატვირთულობის პირობებში პრობლემა გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ ვახდენთ ჩვენი პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებას, თუმცა პრაქტიკა და ერთგვარი სტრესული რეჟიმი თავისთავად არის დიდი გამოცდა და გაძლევს საშუალებას, რომ ხარისხი აწიო. ეხლა არის ის პერიოდი, როდესაც თქვენ შეძლებთ ხარისხის ნაწილში მნიშვნელოვან ამაღლებას და მნიშვნელოვან გაზრდას, ხო? აუცილებლად ეს იქნება ზუსტად მაგით ვახსენე, სწავლის დრო არის კარგი პერიოდია სწავლისთვის იმისთვის, რომ ძალიან კარგად ავწიოთ ხარისხი და ძალიან სწორედ დავხვდეთ მომხმარებელს, როდესაც დაბრუნდება ახალი ტურისტი მომხმარებელი. ეს მიმართულება გასაგებია და ძალიან კარგი პროექტია და ინდუსტრიასთან დაკავშირებით ვალერ გვექნება კიდევ შეკითხვები თქვენთან. რა ღონისძიებები გადადგით თქვენ იმისათვის, რომ ინდუსტრიისთვის ხარდაჭერა გამოგეთქვათ? იმიტომ რომ რასაც ჩვენ ვთქვათ, ჩვენ თავიდან მქონდა ისეთი შეგრძნება, რომ ეს არის ძალიან მოკლევადიანი პერიოდი და ეს ყველაფერი მალე გამოსწორდება, თუმცა ძალიან მალევე მთელი მსოფლიოსთვის გახდა გასაგები იმასთან, რომ აბსოლუტური გაურკვევლობაა, ჩვენ არ ვიცით, ასე ვთქვათ, რა გველოდება, თუმცა არის დადებითი მომენტებიც, რომ აი ვაქცინის შექმნასთან ძალიან ახლოს ავართ, მეორე ტალღის შემთხვევაში უფრო ნაკლებად განიხილება ჩაკეტვა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც გარკვეული გაურკვევლობა, რა ნაბიჯები გადადგით და რა ელოდებით პერსპექტივის გათვალისწინებით. იშა ესეთ დროს კონკრეტულად ინდუსტრიასთან მიმართულებით. ორი არჩევანი გვაქვს, ერთი ძალიან ინერვიულო, როდესაც ესეთი მძიმე სიტუაცია, მეორე მხრივ ვიფიქრო, რა შეიძლება გააკეთო, როცა საზღვრები ჩაკეტილია. ვალერის და აჭარა ჯგუფის ინიციატივა ძალიან კარგია, იყო რამოდენიმე მსგავსი ინიციატივა, რომელსაც ჩვენ მხარი დაუჭირეთ, რაც განვითარებას შეეხება, საირმეში არსებული ასევე ტურიზმის აკადემია არის, რაც რამოდენიმე კვირის წინ დაისტარტა. მეორე საკითხი მგონი არის მომზადება და სწორად დაგეგმა სექტორის, მოკლედ როგორც რთულ პერიოდში როგორ შეიძლება იმუშაოს, ისე შემდგომ პერიოდებში. ამისათვის ჩვენ რასაც ვაკეთებთ რეგულარულად არის კვლევები, რადგან ჩვენ ფაქტიურად თელ ბაზარზე გვაქვს ინფორმაცია, ვიკვლევთ ჩვენ ბაზარს, ასევე ჩვენი პარტნიორების მეშვეობით დავაკვირდით რა ხდებოდა მსგავს ქვეყნებში და მაგალითად 2 კვირის წინ McKinsey-სთან ერთად, რომელიც წამყვანი საკონსულტაციო კომპანია, მიმოვიხილეთ როგორც საქართველოს, ასევე საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე ის ქვეყნები, რომლის მაგალითებით შეიძლება ჩვენ გავიაზროთ. მე ხონდა საშუალება რომ მომესმინა და ვებინარი იყო, რომელიც ძალიან საინტერესო იყო. თუმცა ხა ამის დეტალებში არ შევალ, იქ ბევრი ისეთ საკითხი იყო, რომელმაც შეიძლება გარკვეული, ასე ვთქვათ, შიშებიც კი გააჩინოს რისკებთან დაკავშირებით, მაგრამ ამისთვის სექტორი უნდა იყოს მომზადებული და სად უნდა იყოს მომზადებული და ინფორმაცია უნდა იყოს ძალიან სწრაფად განახლებადი. იმდენად სწრაფად იცვლება რეალობა, რომ არ შეიძლება რომ თუნდაც 3 კვირის წინანდელი ინფორმაციაზე დაყრდნობით რამე გადაწყვეტილება მიიღო. თუნდაც ის 2 კვირის წინან
ვებინარზე, ვიცი რომ უცხოელი ექსპერტების მიერ საკმაოდ კონსერვატიული დაკვირვებები იყო მსოფლიო კუთხით, მაგრამ ზუსტად ამას ვამბობ მე. ბოლო დღეების განმავლობაში ძალიან პოზიტიური გზავნილები მოდის ვაქცინასთან დაკავშირებით, ხო? ან უკვე რეალურად მიდის საუბარი იმაზე, რომ ამ წლის ბოლოს, შემდეგი წლის პირველ კვარტალში ვაქცინა იყოს რეალურად გამოსული და შემდგომარი უკვე საუბარი რამდენად სწრაფად გახდება ეს ხილმასოცნომი. ანუ არც ისე შორს ჩანს ის პერიოდი, როდესაც ჩვენ შეიძლება უკვე ამ პრობლემის მოხსნასთან დაკავშირებით ვისაუბროთ. ასევე გარკვეული თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ პოზიტიურია ის ეკონომიკური პარამეტრები, რომელიც ივნისთან დაკავშირებით არის. ხა როგორ შეიძლება რომ მინუსი იყოს კარგი და სასიამოვნო, მაგრამ როდესაც წინაური თვის განმავლობაში ორნიშნა მინუსი გაქვს, აქ უკვე ერთნიშნა მინუსი ასევე ძალიან დამაიმედებელია. დატვირთვის თვალსაზრისით ჩვენ ხედავთ რომ ივნისი და 15 ივნისიდან მოყოლებული ყოველი კვირა არის უფრო და უფრო დამაიმედებელი და ყველა სკეპტიკურ პროგნოზზე უფრო უკეთესია. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ დღეს ჩვენ ახლა იმაზე უკეთესად ვართ, ვიდრე გასულ წელს ვიყავით. ყველაზე ის ოპტიმისტური პროგნოზი არის, რომ დაახლოებით 1/13-ის ჩანაცვლებას შეძლებს ადგილობრივი ტურიზმი გასული წლის მონაცემებთან დაკავშირებით. როგორ არის? კარგად მიმდინარეობს, ანუ აღდგენის პროცესი სასტუმროზე მოთხოვნების თვალსაზრისით. თქვენთან და მე ვიცი რომ თქვენ ამის დაკვირვებას უფრო ფართედ ახორციელებთ. რეგიონალური სასტუმროები რასაკვირველია მუშაობს აქტიურად დატვირთულია, თუმცა ეს არ ეხება თბილისის სასტუმროებს, რომლებიც ძირითადად უფრო ბიზნეს ტურისტზე და უფრო საკონფერენციო ნაწილზე აგებული მიმართულება არის. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია რეგიონები თქვათ, რომ კარგად დაიტვირთა, მათ შორის ყაზბეგი, ბაკურენის ჩვენი მიმართულებები ბათუმში ვიყავი ახლა და ძალიან დატვირთული იყო. თუმცა ველოდებით იმას, რომ რაღაცა მომენტში ვისწავლეთ და შევეჩვეთ ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება და ველოდებით იმას, რომ ძალიან აქტიურად ითხოვს ჩვენი მეზობელი ქვეყნები იმას, რომ აი ტესტი შემოგვიშვით და სადავართ შემოვიდეთ და გაიხსნება თუ არა, დასტაბილურდება თუ არა სიტუაცია და არწმუნებული ვარ, რომ მეზობელი ქვეყნებიდან იქნება უდიდესი მოწმობა. კარგი, ვალერიო, თქვი რომ დასტაბილურდება თუ არა სიტუაცია, იმიტომ რომ რისკი ძალიან დიდი. მე ყოველთვის მომხრე ვიყავი იმისი, რომ რაც შეიძლება მალე გაიხსნას ეკონომიკა, იმიტომ რომ დღევანდელ პირობებში, როდესაც ჩვენ ტურიზმის ასეთი დატვირთვის დროს ჩვენ შევძელით ეკონომიკის -7 და 7-მდე, ასე ვთქვათ, აყვანა, ეს იმას ნიშნავს, რომ იმ შემთხვევაში თუ სტაბილური გარემო იქნება, ტურიზმი იმდენად დიდ სტიმულს მისცემს, რომ შეგვეძლება უკვე განსხვავებულ სცენარზე ვისაუბროთ. როგორ არის სხვა სასტუმროებთან მიმართებაში? ანუ ყოველკვირეული განახლებები გაქვთ თქვენ, რომელიც ძალიან საინტერესოა და ძალიან მნიშვნელოვანია წინა წლის ყოველკვირეულ მონაცემებს, როცა ვადარებთ და. ყველაზე მთავარი ციფრი თქვი უკვე და მე ფაქტიურად ძალიან ცოტა დამიტოვა. 1/13 არის მართლაც ის ყველაზე საუკეთესო მდგომარეობა, რითაც ჩვენ რასაც უყურებთ, შეიძლება ჩაანაცვლოს შიდა ტურიზმა, უცხოელი ტურისტების შემოდინება. რა ჩვენი დაკვირვებით არის, აი ვალერი, რაც დაახასიათა ჯგუფის კუთხით, ძალიან რეპრეზენტაბელური, ასე თქვათ, საქართველოზე. რეგიონალური სასტუმროები არის რაღაც 20-დან 30%-მდე დატვირთული. ყველაზე მეტი დარტყმის ქვეშ არის თბილისი ბუნებრივი მიზეზების გამო და საზღვრისპირეთი. სხვათა შორის ქართული რეგიონები უფრო უკეთესად არის დღეს დატვირთული, ვიდრე მათ შორის ზღვისპირეთი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეალისტ ჯერ აგვისტო არ შესულა, ასე ვთქვათ, ძალაში და ზღვისპირეთი მიიღებს თავის და რა გარკვეული გადანაწილება მოხდება, მაგრამ ალბათ მესამედზე მეტი დატვირთულობის მოლოდინი არ უნდა გქონდეს. ასეთ შემთხვევაში მე მთელი გასული პერიოდი იყო ძალიან აქტიური ინვესტიციის თვალსაზრისით, ბანკები ძალიან აქტიურობდნენ, ასე ვთქვათ, კერძო ინვესტორები ძალიან აქტიურობდნენ სასტუმრო სტუმარ-მასპინძლობის ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით და მე ვიცი, რომ პანდემიამ მოუსწრო ძალიან ბევრ პროექტს, რომელიც დაწყებული იყო, ან რომელიც ბანკებთან იხილებოდა და აი დღე-დღეზე იყო გადაწყვეტილება მისაღები. ამ პროექტებთან დაკავშირებით მოხდა თუ არა რაიმე სტრუქტურირება და გაქვთ თუ არა რაიმე გადაწყვეტილება მიღებული. ეს იმდენად კომპლექსური საკითხია, რომ ერთ გადაწყვეტილებით ძალიან ძნელია, რომ რაღაც სწორი მიმართულება აირჩიო. ალბათ ინდივიდუალური განხილვა და გეტყვით. ის პროექტები, რაც განხილვის ფაზაშია, ალბათ ძალიან დიდი სიფრთხილით განიხილება და ვფიქრობ, უმეტესობა თუ არა ყველა, ასე ვთქვათ, დაკონსერვების და დაპაუზების ფაზაში არის. ორი სხვადასხვა დაკონსერვებაა თუ გადაწევა. მოდი აი განხილვის ფაზაში რაც არის, ჯერ არ დაწყებულა, შესაბამისად შეჩერებულია. ხო, რაც შეეხება პროექტებს, რომლებიც დაწყებული იყო,
იქ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ დავამთავროთ ის ნაწილი, რასაც ბიზნესურად ფუნქციონირება შეუძლია, ეს შეიძლება დავასრულოთ სრულად ან ნაწილობრივ რა. იმისათვის რომ რაღაც ერთიანი პროდუქტი შეიქმნას და ბიზნესმა ფუნქციონირება შუაში გაჩერებას ჯობს რომ ასე ვთქვათ რისკი იყოს ასე ვთქვათ სწორად შეფასებული რაღაცა მინიმუმ დონეზე მივიყვანოთ რომ მან რაღაცა ოპერირების თვალსაზრისით შეძლოს და ესეთი რამოდენიმე პროექტი ძალიან კარგი პროექტი ხარ მინდა დავასახელო როდესაც გაიხსნება ნათელი მაგალითი იქნება ისინი რომ ყველა ესენი მუშაობის პროცესში იყვნენ პანდემიის პერიოდში და ვალერი ისევ მინდა რომ აკადემიას მიუბრუნდე ის რომ აკადემია გაიხსნა ის რომ ამის ძალიან დიდი ხნით გადადება არ მოხდა ეს იმას ნიშნავს რომ მისი საბოლოოდ სკოლის ალბათ წინასწარ თქვი სკოლის აკადემიით გარდაქმნა ასე ვთქვათ იმ ვადებში ჩაჯდება რა ვადებიც თქვენ გქონდათ. აი როგორია განვითარების ეს ეტაპები? მოკლედ რო გითხრათ, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო მეორე ნაბიჯი გაქვს, როდესაც სოფლის მეორე აგრარულ სექტორს უკავშირებთ უშუალოდ რესტორანს და ასე ვთქვათ. გვენდა რომ აქ გადავამზადოთ აგრონომები, ეს იქნება 8 თვიანი პირველი კურსი, რომელიც ახლა გავლის, შემდეგ იქნება აგრონომების გადამზადება და ანუ ჯერ ვამზადებთ შეფოვრებს, ასე ვთქვათ, შეფმზარეულებს უკაცრავად ამ სლენგისთვის, ბოდიშვიხტი, შეფმზარეულებს ვამზადებთ და შემდეგ უკვე გადავდივართ აგრონომებზე და გვინდა რომ აგრონომებიდან შემზარეულები და ამათი სინერგია რომ მოხდეს, იმიტომ რომ ის პროდუქტის განვითარება, იმ პროდუქტის ახალი მიღება, თანამედროვე პროდუქტის და კერძების ახალი კერძების მომზადება ამ ორის გარეშე შეუძლებელია. ასე რომ ეს იქნება მეორე ეტაპი, შემდეგ გვინდა რომ ყველა საოპერაციო მიმართულება, როგორც არის დალაგებიდან დაწყებული, არ ვიცი, დამთავრებული მიღები იმიდან განყოფ დეპარტამენტიდან, ყველა ეს მიმართულებები მოვიცვათ და ვასწავლოთ. შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ ჩვენ მივდივართ რეგიონული მნიშვნელობის საგანმანათლებლო ცენტრისკენ, რომელიც იქნება ლიდერი სტუმარ-მასპინძლობის განათლების და პრაქტიკის სფეროში. მე დარწმუნებული ვარ რომ კი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ამას ვიძახი იქიდან გამომდინარე რომ აზერბაიჯანში, მაგალითად დუბაიში, რუსეთში, თურქეთის აღმოსავლეთ მხარეში ძალიან ბევრ ქართველს ნახავთ დასაქმებულ სერვისში. და ძალიან იმიტომ ძალიან სწრაფად ითვისებს და ძალიან კარგად მომზადებულები, რომლებიც ჩემი სასტუმროდან წასული თანამშრომლები არიან პირადად და აქედან გამომდინარე დარწმუნებული ვარ ძალიან დიდი მოთხოვნა იქნება რეგიონებიდან რომ გადამზადდნენ, მომზადდნენ და მე ისე დაიბრუნდნენ ეს სტუდენტები თავისთან. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ როგორც სექტორს, ასევე საბანკო სექტორს, თან გვჭირდებით რომ იყოთ ხნეთ, ჯანმრთელად და ყოველთვის განიხილოთ და დააკრედიტოთ ჩვენი პროექტები. დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი. დღეს ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 18 საათსა და 30 წუთზე. გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.